Партия თავისუფალი საქართველოს იმერეთის ორგანიზაციის თავმჯდომარემ პროკურატურაში მაკდონალდსის წინააღმდეგ სარჩელი შეიტანა. გოგიწურა იაკომპანიის მხრიდან ხელშეკრულების პირობების დარღვევას აპროტესტებს. საქმე ეხება ჭავჭავაძის გამზირზე არსებული მაკდონალდსის ხელშეკრულების დეტალებს. წურაის განმარტებით კომპანიას ადგილობრივ ბიუჯეტში 30 თვეში 20000 ლარი უნდა შეეტანა. ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე მთლიანი თანხის 0.1%. წურაის განმარტებით ხელშეკრულების აღნიშნული პუნქტი დაირღვა. დღესვე მან პროკურატურა საქმის დეტალების შესწავლისკენ მოუწოდა. ყველამ კარგად ვიცით, 2007-ში ააშენეს მაკდონალდსი ჭავჭავაძის ქუჩაზე, სადაც პირობები იყო, რომ ინვესტიცია უნდა ჩაედო 1.700.000, მინი პარკი უნდა გაეკეთებიო, 20.000 ლარი უნდა გადაიხადა მერიისათვის, რაც არ გაკეთებულა. მივწერე მერიას თუ რატომ არ გაკეთა ეს 20.000 ჩარიცხვა, მან მომწერა, რომ ნაწინაწი თურმე ჩარიცხა და ხელშეკრულებაში არ არის გათვალისწინებული ის საგამტეხლო და არ არის გათვალისწინებული ვადები. აქ ვიკავია ხელშეკრულება, სადაც პირდაპირ წერია პირსაგამტეხლოც ვადებით. ეს გამოდის, რომ მერია ხელსაფარებს კოკაკოლას და მაღალი ხელისუფლება და მექთამე და კორუფციულ გარიგებაში შესული კოკაკოლა, რომელმაც სიმახინჯი აგუშენა ჭავჭავაძეზე, ისე მიეცა საშუალება კორუფციული გარიგებით ახალი სიმახინჯი აგუშენოს ცენტრალურ მოედანზე. თხო პროკურატურას, მოყვანილია ფაქტები, შეისწავლა.